გამარჯობა, მოგესალმებით ყველას. მე ვარ მარი ჩორჩანელი და დღეს გთავაზობთ ვიდეო რეცეპტს, თუ როგორ უნდა მოვიშაროთ ფეხის უსიამოვნო სუნი. ჰიგიენა ჩვენი ცხოვრების აუცილებელი პირობაა, თუმცა არიან ადამიანები, ვინც იცავენ ჰიგიენას, რა თქმა უნდა, მაგრამ მაინც აწუხებთ არასასიამოვნო სუნი ფეხებზე. ასეთ დროს ამის გამომწვევი მიზეზი შეიძლება იყოს როგორც უხარისხო ფეხსაცმელი, ასევე უხარისხო წინდა და პირველ რიგში ფეხის ტერფის ოფლიანობა. ანუ როდესაც ოფლიანდება ჩვენი ფეხი, ტერფი და თითები, სწორედ მასში იბუდებენ ბაქტერიები და ეს ბაქტერიები არიან ამ არასასიამოვნო სუნის მიზეზი. ძალიან ბევრი და უამრავი ხერხი არსებობს და საშუალება დღეს ამის წინააღმდეგ საბრძოლველად, მაგრამ მე დღეს თქვენ გთავაზობთ უმარტივეს და უეკონომიურეს რეცეპტს სახლის პირობებში, თუ როგორ უნდა ებრძოლოთ არასასიამოვნო სუნს და აქვე მინდა გითხრათ, რომ ეს რეცეპტი ყველაზე უფრო შედეგიანია. მოსამზადებლად დაგჭირდება სუფრის საკვები მარილი, ამას იმიტომ ვამბობ, რომ ზღვის მარილი არ იგულისხმოთ, ვაშლის ძმარი, რომელიც ყოველთვის არის ჩემს სახლში, და მიხაკი. მიხაკს რაც შეეხება, მე უკვე დავწერეთ ჩვენს ფეისბუქ გვერდზე ერთი ოთახი და გოგოებმა მიპასუხეს, რომ საქართველოში ძალიან ადვილად შეგიძლიათ ნახოთ და ნებისმიერ სუნელების გამყიდველთან, ანუ სუნელების სექციაში იყიდება. რაც შეეხება ესპანეთს, ესპანეთში მცხოვრებ ადამიანებისთვის ეს არის კლავო, ანუ იგივე მიხაკი, მიხაკის გამხმარი ღეროები და ის ესე გამოიყურება. მარილი და ძმარი მოკლავს ბაქტერიებს პირდაპირი მნიშვნელობით, რაც შეეხება მიხაკს, ის მოახდენს სუნის განეიტრალებას. ავიღოთ ჯამი, რომელშიც მოვათავსებთ ერთ დიდ ჭიქა წყალს. ანუ მე ყოველთვის და უმრავლეს შემთხვევაში დოზებს თვალით ვაკეთებ, მაგრამ თუ გინდათ დაკონკრეტება, რომელსაც ყოველთვის ითხოთ, დიდ ჭიქაში შეგიძლიათ იგულისხმოთ 200 ან 250 მილილიტრი წყალი. დავამატოთ ერთი სუფრის კოვზი მარილი და იგივე რაოდენობის, ანუ ერთი სუფრის კოვზი მიხაკის გამხმარი ღეროები. დავდგათ ცეცხლზე და დაველოდოთ ადუღებას. როდესაც კარგად ადუღდება და შეატყობთ, რომ ფერსაც შეიცვლის, მაშინვე გამორთეთ. ცალკე მოვამზადებთ ფეხის აბაზანას, ანუ ავიღებთ ჭურჭელს, ну ალბათ ტაშს, დიდ ბუდში არ ვიცი რა ქვია ტაშს ქართულად, ყოველთვის ვცდილობ, რომ ქართულად ვისაუბრო, მაგრამ ამ შემთხვევაში მართლა არ ვიცი მისი სახელწოდება, არ ვიცი სათლი თუ რაც გინდათ ის დაარქვით, იმედი ამას შემდეგ კუცარ გამოაბამთ, როგორც იცით ხოლმე. ანუ ავიღებთ ჭურჭელს ფეხების აბაზანისთვის ცალკე, რომელშიც მოვათავსებთ იმ რაოდენობის ანადუღარ, ანუ თფილ წყალს, რომელიც საჭიროა ფეხების დასაფარად. დაახლოებით ეს შეიძლება იყოს 9.5 ლიტრი წყალი, ანუ ბევრი წყალი არ არის საჭირო. რომელსაც დავამატებთ სამი სუფრის კოვზის რაოდენობის ვაშლის ძმარს. და მხოლოდ ამის შემდეგ ბოლოს ჩავასხამთ ჩვენს მიერ მომზადებულ ნაყენს, რომელიც უკვე ადუღდა. რა თქმა უნდა, ტემპერატურა შეარჩიეთ ზუსტად, ანუ რასაც იგუებს თქვენი კანი და მხოლოდ იმის შემდეგ მოათავსეთ ფეხები ნაყენში. რაც მთავარია, მინდა გითხრათ, რომ აუცილებლად ფეხი უნდა ქონდეთ დაბანილი და კარგად გამშრალებული და არავითარ შემთხვევაში აი მოხვედით თქვა სამსახურიდან, ან არ ვიცი, გარედან და უცებ ფეხსაცმელები გაიხადეთ და ეგრევე ფეხებს ყოფთ მიღებულ ამ ნარევში. არა, არავითარ შემთხვევაში ფეხები კარგად დაიბანეთ, გაიმშრალეთ და მხოლოდ ამის შემდეგ მიიღეთ ეს მიხაკის აბაზანა. აბაზანა გაიკეთეთ 20 ან 30 წუთი კვირაში ორჯერ. ამის შემდეგ შეგიძლიათ მარტო წყალი გადაივლოთ ფეხებზე ან პირდაპირ ესე შეიტოთ. თუმცა, რაც მთავარია და მნიშვნელოვანი, კარგად შემშრალება თითებს შორის ადგილის არ დაგავიწყდეთ. ახლა კი მინდა გასწავლოთ ერთი პატარა ტრიუკი ფეხსაცმელზე, ანუ თუ როგორ უნდა გაუქროთ ფეხსაცმელს სუნი. როგორც იცით, მე გასწავლეთ წინა ვიდეოებში ლიმნის ეთერზეთის მომზადება სახლში, რომლის ლინკს, ვინც ჯერ კიდევ არ იცით და არ გინახავთ, აუცილებლად დავტოვებ ვიდეოს ბოლოს და ავიღებთ ამ ლიმნის ზეთს და მასში დავასვალებთ ბამბის დისკს.
არ უნდა ძალიან ბევრი და ძალიან გაშყინთვა, ისე ოდნა. Იღებთ ფეხსაცმელს და მოვათავსებთ ლიმნის ეთერზეთში დასველებულ ბამბის ტამპონს, დავტოვოთ მთელი ღამე და მხოლოდ დილით ამოვიღოთ. Ეს არის დღევანდელი დაპირებული ვიდეო, აუცილებლად გამოცადეთ მიხაკი, რომელიც მართლა სასწაულად ებრძვის სუნს და ანეიტრალებს. Თუ მოგეწონათ ვიდეო, დალაიქეთ, დააკომენტარეთ, გაზიარეთ, გამოიწერეთ არხი მარი ჩორჩანელი YouTube-ზე და შემომიერთით Facebook-ზე ერთი ოთახი. ჩამოშალეთ ინფობოქსი, ანუ ინფორმაციული ყუთი ვიდეოს ქვემოთ, სადაც ყოველთვის წერია ანოტაციები, უკუჩვენებები, დოზები და ასე შემდეგ და ჩემი თხოვნაა, აუცილებლად გაეცნოთ. ეხლა გემშვიდობებით, შემდეგ ვიდეომდე.